არჩევნების შემდგომ პერიოდსა და პროცესების შესაძრულ კანონიერებასა და ვისაუბრეთ სტუმართან საქართველოს პარტიის თავმჯდომარეს მამუკა გიორგაძესთან ერთად მოგესალმებით ბატონო მამუკა მადლობას მოგახსენებთ მოგესალმებით. დიდი მადლობა თქვენ. ცოტა ხნითიც ცნობილი გახდა რომ ბატონმა მეგის кардаვამ პროტესტის ნიშნად სასამართლოს შემოmathა დარბაზი დატოვა და განაცხადა რომ ჩინჩალაძემ რუსუდის სასამართლოში სამართალს ვერ იპოვის. კომენტარი გააკეთოთ მოკლედ და გადავიდეთ სხვა საკითხებში. ზარსულია კომენტარი გააკეთო რომ кардаვა დემოკრატიას გულწო. უწონებს, ესა სამართლოს უწონებს. აკამდე ხონდა მივიძეს ქვეყანა. აი ჩვენ მივედით აკად. კი, ხიბილის მონგრელია ეს. მაგრამ ფაქტი ხო, ფაქტად რჩება. დიდი პრობლემა სწორედ ამაშია. პრობლემა იმაშია, რომ ჩვენ ვერ გავასინობიერეთ ელემენტარული ჭეშმარიტება. თქვენ ახლა ახსენეთ დემოკრატია. დემოკრატიას მხოლოდ გამართული ინსტიტუტების პირობებში აქვს პოზიტივი. თუ გამართული ინსტიტუტები არ არის, დემოკრატია არ ამართლებს. ის გადადის ან ოლხოკრატიაში, ან ოლიგარქიაში, ან კრიმინალურ ბანდაში, ან ავტორიტარულ ავტორიტარულ მართლობაში. ეს დამუშავებული თეორიული საკითხებია, რომელსაც თითქმის მეცნიერებმა პოლიტოლოგებმა თუ სხვა მეცნიერებმა ამას ხაზი გაუსვეს და არის ფორმულა: დემოკრატია მხოლოდ მუშაობს სახელმწიფო ინსტიტუტებში. დემოკრატია არის თავისთავად რომ ნორმების და პროცედურების რაღაც ისეთი ერთობლიობა, რომელიც გარანტიას ქმნის იმისა, რომ თითოეული ადამიანი იქნება თავისუფალი. დემოკრატია ეს არის ჩვენი შიდა ურთიერთობისთვის, შიდა განვითარებისთვის. გარეთ ურთიერთობებში ინტერესებია. გარეთ არც არ არის დემოკრატია და ამიტომ ამერიკა არ დაუთმობს სვას მის სასოციო-სოციალურ ინტერესებს, იმიტომ რომ ინტერესია გარეთ თავარი, როგორც ოჯახის შგნით, ტელევიზიის შგნით, განვითარ საზმაკაცო შგნით, განვითარებისთვის ჭირდებათ ეს ურთიერთობები, მაგრამ ეს საზმაკაცო გარესამყაროსთან ინტერესებიც საზრდოობს, ინტერესებიც ურთიერთობს. აი ჩვენ ამ ელემენტარულ, ფუნდამენტალურ კანონს, კანონზომიერებასე უარი თქვით? და შემდგომ უკვე რა გჭერსო, ვიძახით რა? აი ეს გჭერს. თქვენ ახსენეთ სახელმწიფო ინსტიტუტები და თქვით რომ დემოკრატია მუშაობს მაშინ, როდესაც სახელმწიფო სახელმწიფო ინსტიტუტები არის გამართული. ჩვენ რას ვაკეთებთ? ანუ სად არის პასუხისმგებლობა? ერთი ტიპიური მოქალაკი. აქ ძგება საუბარი, აქ ძგება. მოქალაკი ძალიან კარგი ფრაზა ამას შემოვინახავ. აი აქ ძგება საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ 30 წლების განმავლობაში დავიწყეთ სახელმწიფო ინსტიტუციების შენებლობა? ამ 30 წლის განმავლობაში ვინ ხელი ხელისუფლებისში ვინ კარგი კაცი, ცუდი კაცი არ ვლაპარაკობ. ჩვენ ბელადები ყვავთ. ჩვენ მქონდა ინსტიტუტები? ჩვენ მქონდა პარლამენტი. აი თავის სახელ და გვარს რომ შევლენ პარლამენტში დეპუტატები და როイツქვიალ მეს მწამს, ჯერაც და თავს დავდებ ამ ისთვის. არა, ertma კაცმა გუდურასავით აიყიდა, რა ქვია, გოდორში ჩაღარა სკოლა, შეიყვნა პარლამენტში და იმ პარლამენტიდან ბოდიში ახლა ამ განმცხადებაზე გვეზველბიჭებიან ჩვენ. რომラ ძერსკები არიან და რამაგრები არიან. ასე იყო ყოლა. ჩვენ გვყავდა დამოუკიდებელი თავობა? თქვენც კი ჟურნალისტებს ანდებით, ვერ გაიხსენეთ ყოლა პრეზიდენტის? და იმ ministrებსაც ვერ გაიხსენებ, რომელსაც პრეზიდენტები პანხურებს ურწყავდნენ, იმდენია. არაფერს არ ვამბობ სასამხლო ინსტიტუციაზე. ე ამაზე ყოლა საუბარია кардаვასაუბრობს და ახლა ჩვენ ამაზე აღარ ვისაუბრებთ. არ ვსაუბრობ თვითმარცხელობაზე ახლახან ჩატარდა არჩევნები და თვითმართველობა გვაქთო არაგო ქვეყანაში თვითმართველობის უფერებებზე ჩვენ არ გვისაუბრია საარჩენო კამპანია ჩატარდა ისე რომ არ გაგვიმახულებია ყურადღება რომ სოფელი არაგო გიურიდიულად სოფლის სტატუსი სოფელს არ აქვს სოფელს არ აქვს პატრონი სოფელს არ შეუძლია თავისი მიწის განკარგვა თვითმართველობას არ აქვს ეკონომიკური ბაზა თვითმართველობა ჩვენთან უბრალოდ ფიქცია იმიტომ რომ თავი მოვაწონოთ დასავლეთს და შესაბამისად ამ ფიქციებს არჩევნები ჩატარდა. იმის იმასაც კი გაყალბებულად ატარებენ. ამიტომ როცა ჩვენს არაფერ არ მომო ბიზნესი, ავიღოთ თუნდაც ეს სადაც ახალი მიყოფებით. ყველა ტელევიზია სანაბარპირობებშია. რა ჟანსაღი კონკურენტული გარემო. კიდდა ა ბიზნესო აიგო ჟარგონით როგვარად, კიდდა იდეოლოგიურად. გაძლევენ საშუალებას? არ გაძლევენ. ანუ კი კიდევ მრავალი სხვა შემილია მოიყვანო მაგალითად ანუ ჩვენთან დამოუკიდებლობის პროცესში ყველა ხელისუფლება დამოკიდხო ბოძი კიდევ თავად დამოკიდებულება ხელისუფლებას ეკლესიასთან ეკლესია როგორც თავის თავად ინსტიტუცია ყველა ხელისუფლებას დახვდა ყველამ დაუწყო ბზოლა ყველა ხელისუფლება ებრძოდა ეკლესიას ზოგი ღია ზოგი ფარულად ზოგი თოگمატურად ზოგი პიზაპი ფიზიკურად და აი ჩვენ ამის მერე გიგვილა თქვათ რომ აი დამოუკიდებლობის ბრძოლის პირობებში ჩვენ რეალურად შევქმენით სახელმწიფო აი ახლა კიდევ ის მოქალაქე რომელიც თქვენ ახსენეთ ის ჭირდება დემოკრატია დემოკრატია ჭირდება მოქალაქეს დემოკრატიას ჭირს მოქალაქეები ეს ანტიკური ფილოსოფიიდან მომყოლებული და ათენის დემოკრატიიდან მომყოლებული ნებისმიერი ყველა მეცნიერი პოლიტოლოგი ექსპერტი მოქალაქეთათვის არის დემოკრატია თუ მოქალაქე უარს ამბობს თავისი უფლებების შესრულებაზე და თუ მოქალაქე ბათივით თუ ხელის ბჭად გადაიქცევა და ვიღაც oligarkhes ვიღაც ფულიანი კაცის თუ პრეზიდენტის თუ მინისტრის შნირი ხდება იქ რა იქ არ არის მოქალაქეთათვის ადგილი არ არის მოქალაქეთათვის ადგილი არ არის დემოკრატიის ადგილი აი პრობლემა აგდგას. პრობლემა იმაში კი არ არის, რომ ვიღაცა ჩვენ გაუპატიურებს. პრობლემა არის იმაში, რომ ჩვენ ამას ბუნებრივ მოვლენად მივიჩნევთ. აი, ამას მივიჩნევთ ბუნებრივ მოვლენას და ვიბძვით, არა, იმისთვის, რომ შევქნათ ქართული სახელმწიფო. არა, მე ვიბძვით იმისთვის, რომ პატრონი გამოცვალოთ. და ყოველ ჯერზე ხდება ბელატის გამოცვლა და არა სახელმწიფოს, სახელმწიფოს შენებლობა. და ჩვენ უბრალოდ წარმოვიდგინოთ ქართულ საზოგადოებაში ყველა აცხადეს ყველა გამოკვლევა 30 წელიწადია რომ მართმადიდებელთა მორწმუნი ადამიანთა რაოდენობა არის 80-85% კიდევ უფრო მეტი ენდობა საქართველოს საປະძიარქოს ეს ასახულია პარლამენტის შემოქმედებაში? ეს ასახულია კანონმდებლობაში? რა არის ეროვნული სახელმწიფო? ეროვნული სახელმწიფო ეს გახლავთ ის რომ ეროვნული ღირებულებები არის ასახული კანონმდებლობაში და კონსტიტუციაში. სხვა შემთხვევაში ის არ არის ეროვნული სახელმწიფო. და აქედან გამომდინარე, რომ ჩვენ არ შევქნათ ეროვნული სახელმწიფო, რომ ჩვენ არ შევქნათ აქ jansaghi ინსტიტუციები, ამისთვის არის საჭირო ქაოსის ორგანიზება. ამისთვის არის საჭირო ემოციური ფონის შექმნა, ამისთვის არის საჭირო გილაჭავჭავაძეს უყვარდა ეს ფრაზა ყბა და ასაღები და წყალწასაღები. ანუ დღეს რო ყველა ვილაპარაკებს და ხვალ არც ის არ გაგახსენდება. ასეთი თემების ყოველდღე წამოწევა, თითქოს ვიბძვით ენერგიას, ხარჯავთ შუბლებს, ურცხავთ ერთმანეს, ვაგინებთ, ხელის შეხებით ერთმანეს და ყოველ მეორ დღეს აღმოვაჩენთ რომ უფრო ცილდებით. კარტუნ სახელმწიფოს აი ვინსა ორგანიზებას უკეთებს ამ ქაოსს, ვინსა ორგანიზებას. აი ის არის ქვეყნის თავარი ტერი და შესაბამისად უკვე უნდა დაფიქსდეთ, ვის არაცყობს საქართველოს ჟანსაღი ურთიერთობები, ვის უნდა ქაოსი, ვისი მართვის სტილია ქაოსი. გადახედოთ ივანე ჯავახიშვილის, ძველი პოლიტიკოსების, ილიას, მიხეილ ჯავახიშვილის, თუნდაც ნოე რამიშვილის ნაწერებს რომელი სახელმწიფო, რომელი უცხებაა და ინტერესებული და ჩვენ მარტივად აღმოვაჩენთ რომ დღეს ამ პრობლემების წინაშე ვდგევართ. მეორე sakitkhia, მეორე sakitkhia ჩვენი ურთიერთობა გარესამყაროსთან. და ამ შემთხვევაში, რომელიც თანაც მივხვდა აუცილებლად ბატონო мамკო, თუ შეიძლება განმარტოთ სიტყვა მოქალაკი. რას ნიშნავს მოქალაკი? რა იგულისხმებოდა ამ სიტყვის უკადა წინა სტუმართან საუბარში კონდა თანამედროვე სამყაროში ენის გარყვნაზე. დი შენ გვესმის სიტყვა დემოკრატია დემოკრატია გვესმის გვესმის ტოლერანტობა გვესმის თანასწორობა თუმცა ამ სიტყვებმა შინაარსი დაკარგეს რა არის მოქალაკე დღეს რა იყო თავისო როდესაც ეს იყო შეიძლება ახლა ხოლმე სიტყვა მოქალაკეს დეფინიციას დიდო რამდენალზე czymთვის არის ცნობილი არ შეუცვლია თავისი ნიშნლობა ნუ როგორი გამოვიყენოთ ჩვენ სხვა თემა მოქალაკე ეს იყოს ძველი ბერძნული პოლისების там был удивительный тависпали калатыбис масховребели да есть иго пировнеба რომელიც იღებდა თავისთავზე пасუხისგებლობას მონაწილეობა მიიღო იმ калаქის მართვაში იმ калаქვის საქმეების მოგვარებაში да и суродц акида გამოდიтся в околаке что калакесхебуза да картули тарგवानी полисებით да стоит их шейхна сводасва антикури калати берზнули ეს თქვა კალაკები და ესoretic მათი მოკალაკეები ჩვენ თუნდაც რა ყოველ フェს თავი დავანებოთ მისთოსებიდან და ლიტერატურიდან ვიცის რომ ტრواس შესახებ და აი როგორიცავს ისი მოკალაკეები მას ჩვენ ბევრი სხვა ესეთი გვაქვს როგორც ხათრული ასევე სამეცნიერო მასალა და ეს გადმოვიდა ყველგან და ყველა საਖემწიფოში ყველა საਖემწიფოში მოკალაკიეს არის პასოხის გუბლობიანი პიროვნება რომელიც მონაწილეობს აქტიურად ქვეყნის ცხოვრებაში. სოთაშორის ქართულ აზროვნებასაც აქვს შესაბამისი ფორმულები. ივანე ბატონიშვილის კალმასობაში ძალიან საინტერესო შე თვითონ საინტერესო პიროვნება იყო მისი ბიოგრაფიი და ძოლით და შემართებით და რომ პოლიტიკის განმარტება მსგავსი რომ ქვეტნის ხოვრების წესის გასაძურაში მონაწილეობა. აი პოლიტიკა ნიშნავს ქვეგნის წესის ხოვრების წესის გასაძურაში მონაწილეობა. საინტერესო განმარტებაა. ჩვენთან პოლიტიკა არის ბძოლა ხელისუფლებისათვის. ბძოლა ხელისუფლებისათვის, ბოლა ბძოლა ფულიშოვნისტვის, ბოლა ბძოლა შენზე უპირატესობის მოპოვებისთვის. უშუალოდ შენზე კონკრეტულად კონკრეტულ ადამიანზე მოპოვებისთვის. მაგრამ სამწუხაროდ ეს არ არის იმისთვის, რომ განსაზღვროთ ჩვენი ქვეყნის ხოვრების წესი. აი, ჩვენის ქვეყნის ხოვრების წესის განსაზღვრაში უნდა მივიღოთ მონაწილეობა. იმაზე კი არ უნდა ვიბრძოლოთ, რომ ვიღაცა არ ღუებს, არ როგორ ჩვენ წარმოგვიგდგენია, აი, ზგირებულებას ის არ იცავს, ან ის რყნის არა. ჩვენ უნდა შევქმნათ ზალა. ჩვენ უნდა მივიღოთ მონაწილეობა იმ მოქმედებაში, რომელიც აა ქვეყანის ცხოვრების წეს განსაზღვროს და ვიყოთ მოქალაქეები. თუმცა შორის ქართულ აზროვნებაში სიტყვა მოქალაქემ შეიძლება კიდევ ერთი დატვირთვა, ჩვენ აი ძველი წმინდანების სახებზე ციკლს როგორ გითხრელთ, ცხოვრება და მოქალაქეობა. იგი მამების სახებ. აი მოქალაქეობა იქაც დასმოუკიდებლი წაწი და არიგულისება ქალაქის მოკალაკეობა და პოლიტიკაში მონაწილეობა, მაგრამ მოკალაკეობა სწორედ ნიშნავს პასუხისგებლოიან პიროვნებას, რომ იმ იმ წრის, იმ საძმოს, იმ მონასტრის, იმ ქეკნის პასუხისგებლოი დაຕვრთული პიროვნება და ჩვენ ერთდავამთ ყოველთვის ჩვენი დიდი მამა, მე არ ვიცი ყოველ შემთხვევაში, რომელიმე დიდი მამა, რომ არ ყოფილიყო პაროლად საზოგადო მოღვაწე და მოკალაკე randomni protsenti ikneb sakartveloshi mokhalaki magagevit. tsen tu shevkhedavt shevknel vitarebas kveqanashi da archevnels gadau shedavt akhla rats khdeba da shevajamvet natsmozravobisa da otsinebis jams zalyan chota mokhalaki ya kveqanashi. zalyan chota mokhalaki ya anu pasugisgelobis ageba ar undavkhals. mas unda ro gamoshtes printsi romelis zaapures. es ari sabchauri ateisturi midgoma ქრისტიანის მიდგომას რა არის? მე ვარ ამნაშავლე. მე ვარ პასუხისგებელი. მე დაウშვი შეცდომა. მე უნდა გამოვასწორო ჩემი შეცდომა. ვინანი, სინანული ამ თავად. აი ეს ათეისტები. აი აქიდანაც შანს რო ათეისტური ხელისუფლებისკენ ყავს, რაც ჩვენ ყავს. ეს ნებრძოლი ათეიზმი ხან ეს ღია ჩანს და ხან ფარულად, რომელიც გეუნებარო. შენ დაჯერე საკში. მე მივხედავ. მე მივხედავ. მე ჩაგიდებ ლუკმას. ძენი უფასოთ. შენ წილ პასუხისგებლობასაც მე. მე ვიღებ. да есть ум да субъект там бухгалтерианс. Конечно, сейчас, ахла, ахалгас დახარდა. А субъектი ადამიანები რატომ იყო бедნიერი? Паслухизгებლო бар კონდა. Бузгунებდა, бузгунებდა, маინც არ მოწონდა იქაური ცხოვრება, მაგრამ რადგანაც მინიმალური გარანტირებული კონდა და საბრძოლო არისო. იყო კმაყოფილი და გამოაცალეს ეს პასუხისგებლობა. შეცვალეს 20 წელში ბოლშევიკებმა. გაჟიჟეს ქართული ინტელი, 엘იტა мостпес. 5%, 3-დან 5%-მდე ბოლომდე ასარი დადგენილი, მაგრამ მინიმუმის მინიმალური 3%ია ქართული ინტელექტუალური 엘იტამოსთვის. აი წარმოგიდგენია თქვენ ეს რაღაც ნაღები რომ მოხსნე, ნაღები მოხსნეს ეს, დახურიტეს და გაუშვეს საჟვარგარი. ან ისუათათ ან გაასახლეს სიგირი და ასე შემდეგ რა. ამიტომ პრობლემა ჩვენ სწორედ მოკალათეობაშია. ჩვენ რა გვინდა ორი თავარი მომენტია ანუ მზათავართ ახლა ამ წუთას აი ამ სიტუაციაში თავგანწირვით გავაკეთო ქვეყნის საქმე. ხვალ არ მეცლება ბატონო ჩემს საქმეზე მიდივარ ან რაღა. ამ წუთსაც გელი ვარ. ან მეორე საერთოდ ატრეფერებული მაქვს მე პასუხისმგלობის ზნობა და კი ბუზღუნებ მაგრამ აი აგა რა ჯობია, ნუ აი საყაშულა მითხრა ასე, შევანაძე მითხრა ისე, ბიზინომ ასე. და აი სწორედ ვარ მაყოფილი და საბჭოური ცნობიერება კიდევ რა არის, განსხვავებული, აქაც თაეისტური. rp შევქნედა ვემსახურო მას აი ჩვენ ხო ეს ყველაფერი წავიკითხე ჩვენ ხო ჩვენ არ გვეგონა თუ ამ პრობლემების წინაშე ჩვენ თვითონ დავდგებოდით თან როდესაც დაუშვათ ბიბლიაში ებრაელების გამოსვლა ეგვიპტიდან აი გადავალოთ თვალი ებრაელების გამოსვლას ეგვიპტიდან შევადაროთ ყველაფერი და დავწუნდებით რომ ძალიან რთულია მონობის და თავისუფლების კენ მიმავალი გზა და ძალიან ბევრი დაიგუპება უდაბნოში რგორც მოციქულები საუბრობდნენ, რომ ყელა ვინც გამოვიდა ეგვიპტიდან, ვერმიო ახლուն ქვეყანაში, ამას ჭირდება ისუნავეს რწმენა. ამას ისუნავეს რწმენა ჭირდება. ამას ჭირდება ის რომ ისუნავე და ხუები მომზადებული მოსესგან შექმნან ის ლაშქარი, რომელიც იბზოლებს ახლուն ქვეყანაში. აი ჩვენ დგმვა, ჩვენ ჯერ უდაბნოში ვართ. ჩვენ ამ ლაშქრის შექმნაში ვართ, ასე ვთქვა რა. ჩავარი ბზოლები წინა გვაქვს. აი თქოდით რომ გამოვიდეს როგორც ებრაელები გამოვიდნენ ეგვიპტელების ამოსულები ვარ ჩვენ ამოსული ვართ მაგრამ აქ ფულ ქეყნამდე არავართ მისული ამოსული ვართ და რა მომენტი ვართ იცი კერპებს როknie როდესაც მოსე და ახლა ალეგორია ის ხე ხელობაში მყავს ის ელაპარაკება უფალს როგორც იმაცი მოსე ელაპარაკებოდა აი აქ აქ ხალხი კერპებს ასხავს და ამ კერპების ჩამოსხმის დროს ჩვენც აყვავს აარონის მაგვადები რომელიც ხალხი არ დაბრუნდება უკანო და ტექნიკურად მოდი რა იქნებ კერპის არის ასეთები არის ეს კეთილშობილებით რომ მოძდეს მაგრამ ის არ ფაქმე ფუჭდება და ამ კერპების ჩამოსასხმელად ოქრო არ მეტება არენანებად ბუდიში მაგრამ რო უცხას რომელიმე მოდი იარაღი ვიყიდე არაიარაღი არა უფალმა დამიცواس აი ასეთი მომენტია თავი თვალით რომ ნახე თავის თვალის რო ნახეს, როგორი გაიპო სხვა. თავის თვალის რო ნახეს, როგორი მოვიდა საჭმელი, როგორ მოვიდა სასმელი. მიუხედავად ამისა, პირველივე პრობლემაზე მონობაში დამარუნა, სახლი მქონდა, ქარი მქონდა, წერი მქონდა, სამსახური მქონდა. რა გააკეთა фараონმა? პირველი რო ગઈყო მოსესთან, თუ გამოიყვანა фараონი ბიზაშვილია რა? მოსესი უყوارს. აქ მთელი მისტიკა ამაშია. ხო და პირველი რაც გააკეთა ჩვენ ენაზე რო თქვა დაウンზიმა გადასახადით და გაურტულაშრომის პირობები ჩვენ ენერგიობად მოვიტანე. აი სწორედ იმას ვხედავთ რა, სოციალური პრობლემები. სოციალური პრობლემები და მოსセス მოუбранდნენ და დაგუპაგინდაო. აი დღეს როგორც არის ეკლესიას ძველი ხარ რა, დაუპაგინდა ჩენი და აი ეს აი ეს მესმის უძმივალ რაც მე აღხსოვ შემიცავი და დიდი ხანია ახლა საზოგადოებრივ პოლიტიკურ რელიგიურ სივრცეში ვotriალებ სულ ეს сами тези ამესმოდა რა კომუნისტები და როგორც சாலომონმა თქვა சாலომონმა ბ ძენმა თქვა არაფერი დედა მიწაზე ამ დისკუსიებში ახალი არ არის ეს რაც სხვა უკვე მოხდა მანქანაცა იყო რომ ეკლესია სიმნელესკენ მიგვახანებდა ახლონდ ერთი პარტია იყო ცხოვრების ბედნიერგზაზე რომ გავყავდით და დასავლეთიკ ყვნითა აი ეს მესმოდა ბაქშობიდან მოყოლებული და დღემდე ეს გრძელდება ეს ყველაფერი, როგორ ნუ მაშინ ქარკუნაშის უაჩკა და ჯინსები გულიცხებოდა. ხო, იმიტომ რომ რელიგიას არ ეხებოდნენ. ნუ დღეს ასე თქვა რელიგიური კომპონენტი. აი, თქოდით თუ არა, რომ ქვეყანაში მართლობითი კრიზისია? და თუ კი, რატო? აი ამის გამო. არის, ანუ თulis ის კი არის, საერთოდ ნუ ვერ ვერ შევდექით სახელმწიფოს, ამას კრიზისზე საერთოდ ქვია. მართლობითი. მართლობითი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს უპირველეს ყოვლისა ხალხის ბრალი კი არ არის. ეს უბრალოდ მართლობის ბრალია. ეს რასაც ჩვენ მომობდით ისუნავესო სვანაირათი ფიქრა. არა, სწორად იფიქრა და ხალხი წაყვა. აი ეს არის, მოსემ სწორად იფიქრა ხალხი წაყვა. აი ეს არის, დღეს ჩვენთან ეს ადამიანები, ვისაც пасუხისგეულობის უდილესი ასე ვთქვა მადლიაკი, უფლისგან. ესენი გვეуნება როგორ და მოვი ჩვენ არ მივდივართ. და უპირველეს ყოვლისა, იმიტომ რომ ხორციალად ვინც უნდა წაგვიყვანოს, ფიზიკურად ვინც უნდა წაგვიყვანოს, აბა ისთვის მითხრა მე ხელისუფლებისა აი ისთვის მინდა მე სახელმწიფო სახელმწიფო ხო იმისთვის არის საჭირო რომ რაც მე ხალқи აღებული ექსპირონებას არ შემილია ჩემს მოვაგვარო ის უნდა მომიგვაროს მე შეიძლება ჩემ ჩვენს მიწა განაცლება მაგრამ ჩემი შვილის უსაფრთხოებას და წრებისგან მე ხო ვერ დავიცავ სახელმწიფო უნდა უზრუნველყოს შესაბამისი ჯარით აი ეს არის კრიზისია კიდევ მე говорю კრიზისეც არ ხიე ამას რა ჩვენ ვართ ამ დგომარეობაში იმიტომ რომ ესეც რო averiguოთ აა რაღაც გასაგები არ არის იმიტომ რომ сахарებაში არის ვინც ფაჯლიდან შემოდის ფარაშიო პარავიაო რა. დიახ. ეს ხალხი ალმოსულადან ღია და რო თქავს. აი ამ ماسკარადის პარალელურად ვხედავთ რომ ქვეყანაში პროცესები მაინც მიმდინარეობს. მათ შორის საკმაოდ ძუნე მიმართულებითაც ერთ-ერთი რაც მინდა დღეს უკვე რამდაנדვი მეეორებ რაც მინდა ვახსენო არის მაგალითად ფასები. დიახ. აი ხედავთ ხომ ცოტა შესაძალს გაუკეთეთ ხედავთ ხო გუშინ აქცია იყო ბათუმში და მე-12 აა საში რა ხსურლების დაწესებულებებზე სადაც მიშაიხთის აა მსჯავрс აქციები გრძელდება დღესაც მე მგონი ზუდიტი იყო თუ არის და ან იქნება გრძელდება ერთი სიტყვით რაღაცნაირად მაქსიმალურად უნდა მოხდეს გონების აზრის ენერგიის გადატანა და დახარჯვა ისეთ რაღაცებს რაც რაც არაფრის მომტანი არ არის აი მაგას გეტყვით ახლა ფასებს მე ველოდებოდი ამ სტატისტიკას. წლიური ინფლაციის ფორმირებაზე, ძირითადად გავლენა იქონია ფასების ცვლილებამ შემდეგ ჯგუფებზე. შოკი acetaldehyde-ს, სურსათი და ალკოჰოლის ასმელები ჯგუფი, ჯუბში ფასები გაიზარდა 18.4%. ანუ მეხუთედი თითქმის კი გაიზარდა ფასები. ამას გარდა თქვენ ხედავთ რომ ნუ ვალუტის კურსი შეიცვალა, ხედავთ, ასევე რომ ჩვენ ეკონომიკა არ გვაქვს, გdrawableთ რას დახმარებებ ზე, არა, დახმარება წოდებულ ვალებზე. ეს დახმარება არ არის, ეს უნდა გადაвихადოთ. და ამ ამ ماسკარატში არავის აღარ დარჩა ძროო რომ აემ ასეთ საკითხებს და ისაუბროს. ეხლა 20% რომ ყავს ქვეყანაში, ზღატაკის ზوارს ქვემოთ ყოფი. იმ ადამიანს აინტერესებს მელია, ხაზარაძესთან და ბადრჯაფარძესთან ერთად გამოვა აქციაზე თუ საერთოდ არ განმოვა? აა აი როგორ გითხრათ, იცით? იმ ადამიანის თვალი მაინც გარბის, თვალი ყალი უბედურია ყალი მაინც გარჩა მაინც 갈ბის იმიტომ რომ сейრი ფალსასეირო ამბავია თავში ჩაარტყეს წყლაპანი იყო კარგი თუ არ იყო კარგი წყლაპანი აი ამის განხილვაზე გადააქვს ეს ენერგია რომელიც წესი და რიგი სწორედ იმით იქით უნდა კონდენს რაქויა რომ მიშვილებს აღჭი რა მიუტანოს შექმნეს ეს მოცემულობა ეს 30 წელი სწორედ ამიტომას გზელდება დღევანდელ დღეს ეს სწორედ ამიტომას გზელდება რომ ეს ორი სუბიექტი ერთმანეთში ძალიან კარგად შეთამაშლებული სხვა შორის მარქსის ლენინიზმის ერთ-ერთი ფუნდამენტალური ნაშრომია დაპირისპირებულთა ერთიანობის შესახებ. თიცკოს დაპირისპირებული ერთიან სახელმწიფოს ემსახურებიან, ემსახურებიან რომ საზოგადოების ყურადღება, ანუ იმ ხალხის ყურადღება, რომელსაც შეუძლია ევროპული საიქცხების ძინაპლაზიაც ამოწიოს გადაფაროს ასეთი აი თვალისტვის ნიშნლოვანი როგორც უკვე აღსენე ყმა დასაღები და წალსაღები ფაქტებით. პრობუნებრივია ნებისმიერ ჩვენგანს აღლა რა ძია თქვენ ჟურნალისტები ბზანდები და ადამიანური ბუნება რომ სკანდალური გადაცემაsubprocessი მახველიყავს ვიდრე რომ დაიძებს ვიღაცა და ანალიტიკური წიგნი მიმოიხი თუმცა ეგ არნიშავს იმას რომ მის ბევრი ნახვის მქონე გადაცემა უფრო ხარის ხია არა აი სწორედ ამაშია საქმე რომ არნიშნავს აი რასაც თქვენ ბزانდები სწორედ ეს არის რაც ის თქვენ ბزانდებს ის რომ ხალისღი რო არა აქ და მძარეგემოვნებაზია გათვლილი იმტომა სლობა დეგენერატიზაცია საზოგადოების მისი გემოვნების თაბალდონეზე ჩამოყალიბება აი იმ ურთიერთობების გამარტივება რომელიც საქართველოსთვის არ არის ამახასიათებელი და სწორედ ამიტომ ვიღაცა აიაგზგება პრობლემა რომ იმას რომელსაც არ შეუძლია ხარისხიანი გადაცემების გაკეთება ირჩევს ამ მარტივ გზას რომ აჩვენოს ეს და საზოგადოება მე რა გეუნებია რეიტინგის მო იმ გადაცემას აქვს შენსაც არაა არა ბატონო სხვა სხვა როგორ დილია ჩავჭავავე ამობდა ხმა უნდა აიწონოს და დაითვალოს ხო აქიდან გამომდინარე დღეს სამწუხაროდ ის זალები რომელსაც წესი და რიგით ინიციატივა უნდა აიგონ ხელში ის ძალები არიან პასიურად. აი, როდესაც დაუშვა ჩვენ აა машин გამოვედით რუსთაველზე, ავტომატურად ჩვენ გამოგყვა სიონის ბრევლი. სიონის ბრევლი გუგუნებდა რუსთაველზე და გაاومარჯოს და მოუგიდებელ საქართველოს სიონის ბრევლი ეთხოვდა. შესაბამისად, ცხოვრება ამ მოცემულობით მიდიოდა. შემდეგ ბრელმა უარი თქვა თავისუფლებებისაცვაზე. უარი თქვა მოქალაქეობაზე. უცებ ღაღსნილი მონასტრები ეკლესიები კომფორტულად იგძინეს და ვიდა ფიქრობდნენ იმასთან დაკავშირებით რომ გავიმარჯვებთ არავინ არ შეგვეხება და არ ფიქრობდნენ დაუშვათ იმაზე რასაც სახალხო პარტია ვერ უნებოდით რომ პარლამენტი ბუძე გახდა ანტიეკლესიური ძალების დღეს ვერ bêდავენ მაგრამ ხვალ გა bêდავენ როგორც შესაძლოა პოლიტიკურ სპექტში აღარ იქნება ძლიერი ეროვნული ძალები დღეს უნდა ითქვას რომ პატრიარქის ავტორიტეტი ბევრავეს აჩერებს ამაზე უნდა შევთანხმდეთ აი ეგ არის პრობლემა და რაშვები ჩვენ равшобы ჩვენ, квазэг, маздек. кваз ჩვენ маздек ხომ შეუძლებელია, ასე თქვაт, მეორე ამ დონის ავტორიტეტი თეორიულად შეუძლებელია. ანუ რითი უნდა გადაუფაროთ ჩვენ ეს ყველაფერი? холода холода институციებით, холода холода ორგანიზებულობებით, холода холода შეკრულებით, холода холода а вот как панонис узнаёсобащи узнаёвების დაცვის და ამ კანონში ერონული ასე თქვათ гаზდაწყვეტილების და პირველეს ყოლისა მოქалакеო მოქалакеობით მე როგორც ვგძელი ვგძელი იყო მრევლი და ნახეთ როგორი თემა არის მოქалакеობა საქართველოს სადიკვეთება მე ვარ შვილი ეკლესიის ანუ მრევლი მე ვარ ამავდროულად მოქалаке შვილი სახელმწიფოსი და აქედან გამომდინარე ჩემ თავში ერთ ადამიანში ოქალაკის და მრევლის ჰარმონიული გაერთიანება იწევს სწორედ იმას რომ ქართული სახელმწიფო იქნება წარმატებული იწევს იმას რომ მიუწეთ კეისარს კეისრის ანუ სახელმწიფოს სახელმწიფოსი და უფალს რადგან რადგანაც სახელმწიფოში იქნება სხვავიც такма운데 საქართველოს იქნება უצილესობის წარმომადგენლები იქნება ის ხალხი რომელიც ჩვენთვის შეიძლება მიუღებელი საქართველოს ყელას ადგილია ყელას ბუნებრივი ადგილია ილია ჭავჭავაძის თეორია სწორედ აქ ისკენ მოუწოდებდა ყელას რომ ბუნებრივი შერიგება რომ ერთმანეთის შეუბღალავად და დაumonებლად ბუნებრივად უნდა განვითარდეს ეს ჰარმონიულად ყველა ნიმის და რიგის მიხედვით თუ რა შეוקვნია მას ქვეყნისთვის რა შეוקვნია ამვიმძინარეობას ქვეყნისთვის და აი ვცსა ვსაუბრობ იმას ბუნებრივ მორიგებაზე სწორედ აქ ხუნდა ჩვენ ვიცოდეთ ის რომ ეს არის უაღრესად დემოკრატიული უაღრესად თანამედროვე და ეს ილიამს ლამის ორი საუკუნის წინ თქვა და დღეს არ არის კაცობრიობა იქამდე მისული пара მია ახამდე როგორც შეიძლება იმდენად დიდი მოაზროვნე ყავდა ჩვენ და კიდევ სწხვები რომლებიც ამ მიმართულებით საუბრობდნენ მაგრამ დღეს ნახე რა ხდება ზოგეს თუ ბოლშევიკებმა პროლეტარიატი ანუ უმცირესობა აქციეს რევოლუციურ კლასად ეს განვითარდა შემდეგ და იყვაზელ ფილოსოფოსი მარკუზე რომელმაც განავითარა რომ ყველა სახის უმცირესობა ვაქციოთ რევოლუციურ კლასად There is შედეგსაც დღეს ვიმ. თქვენ ხედავთ ყველა სახის უმცირესობა არის რევოლუციური კლასი. თავარია შეკვეთი არსებობდეს და ფული. და ყოველ ხო, რა თქმა უნდა და დღევანდელი ხელისუფლება, ხელისუფლებები ობიექტური რო ვიყოთ ახლა ვიდრე დღევანდელობაში ხო, ისინი აძლევენ საშუალებას ამათ, აძლევენ საშუალებას და ჩვენ რა უნდა დაუპირისპიროთ? ჩვენ ილიას ფორმულა იუნიას ფორმულაა უნდა დაუპირისპიროთ, ყველაs ადგილია, როგორ თავთავისი ადგილია ყველას. ბატონო მამუკა, თქვენი აზრით, გამოცილი ადამიანებს ძანდებით და საინტერესო იქნება მოსმენა, რომელი зала უფრო საშიშია. დღეს, ნაცმოძრაობის წოდებული დესტრუქციული зала თუ მართვე зала წოდებული ქართულიოსი, რომელი უფრო საშიშია? ესე იგი, ჩვენ თუ როგორც თანამონაწილეებს ამ სპექტაკლსა შეხვდით ორივე ერთნაირი პასუხისგებლობის არის და საშიში საშიში მაგრამ თუ ჩვენ შევხედავთ ფუნქციის მიხედვით ფუნქციის მიხედვით აქ მე ამ არყოფითი სკალაში პრიორიტეტს სახელმწიფო ჯანმრთელობას მივანიჭებ იმით რომ ეს არის თავისი ბუნებით აგრესიული და მანგრეველი ძალა და იკავებს ხის ადგილს ეს ოცნება არის საცარი არს მალავენ ესავარდ უნიათო ხალხის წევული რომელიცაც არც ინტერესი კარგად ვის ხოვრობი იყო მოგვიკიდეს გუदित და მეუბნან ესა და ბიზნეს არ შეეხოთ თორე ძezas გიტირებთ და ნუ და anarchi იცამე როგორც შეუულია აი აქ იცამე ხარ ეს აგრესიული massa ეს არის ადამიანები რომლებიც იკავებენ სხვის ადგილს იკავებენ ეროვნული პატრიოტული лоზუნგების დასავლური თანამედროვე ცივილიზაციური ა ღირებულებების მებაირაღტრის აძილს ამიტომ საშიშია უფრო საშიშია და შესაბამისად აქ ცალსახად ღიად უნდა პოზიციები იქნება დაფიქსირებული თუმცა შედეგის თვალსაზრისით ნუ ამ სპექტალში ორივე მონაწილეობს და ორივე თავისი ალბათ ალბათს ვერ დაუკარგავს ვერ დაუკარგავს ერთცეც ვერ დაუკარგავს ერთი კითხვაც დავასრულოთ ღვანდელი გადაცემა გამოსავალი საიდან და მოვიდეს ქვემოდან ანუ ამ პარტონასებიდან თუ პოლიტელიტისგან, ნუ, ამ პოლიტელიტაში იგულისხმება ზედა ფენა, სამწუხაროდ, შუა ფენა ჩვენ არ ყავს. ძალიან კარგი შეკითხვა, ძალიან კარგი შეკითხვა და აი ჩვენთან 엘იც არ არსებობს. ეს არის ნომენკლატურა. ეს არის საბჭოური ცხოვრების განოცდილება, თუ ხარ ნომენკლატურაში, ავტომატურად ხარ 엘იტაში. პირობითად ჩვენი ძალიან ბევრი გამოჩენილი წერალი არ ითრებოდა 엘იტარურ წერლად, იმიტომ რომ ისინი არ იყვნენ ნომენკლატურაში. პარტიულები არ. პარტიულები და პარტიული ფუნქციონერები და ასე შემდეგ, ეს წერალთა კავშირის გამგეობაში არ იყვნენ და რაღაც რაღაც ამდაგვარი რა. ეს ტრადიცია გადმოვიდა და მოუგვიდა ბ საქართველოსში. ესე იგი, თულ ხარ ნომენკლატურა, ანუ უბრალოდ მოხდი იმისთვის, რომ ხელისუფლება ეს გადააცquite, ყოველგვარი განსაკუთრებული უნარჩვების კონისგარეშე. ნუ შენ უკვე ხარ 엘იტა და მიაჩნია, რომ მას შეუძლია დაგმოძღოს. ამიტომ უნდა შეიખრას ყველა სფეროში ბუნებრივიელიტა. ანუ ქვემოდან და წარმოვიდეს. და პასუხისგებლობიანი, ეს უნდა წარმოვიდეს, ეს უნდა წარმოვიდეს იმ ხალხისგან, რომელსაც უფალმა მიცა სა xãულო სტატისტიკური აღმჩეველზე, ცოტა მეტი ნიჭი, ცოტა მეტი პასუხისგებლობა, ცოტა მეტი უნარები, ამას სპეციფიკური უნარები ჭირდება, ცოტა მეტი მოქალაქეობა. განა ის რომ ის როგორც ადამიანი ვინმეზე უკეთესია. არა ბატონო როდ საუბარია, რა ზიარი, ფეხბურთელი რო კარგად თამაშობს, ბუედანზე არ არის ჩემზე უკეთესი ადამიანი. უმრავლესობა პატი უნდა სცემ მას, როგორც ფეხბურთელს. ამის საუკეთესო მაგალითი მოგცა, ამ განსაჟრობა მოგცა უფალმა, იესოქცობ, სახარება შეძლოთ საუბრს ტალანტებზე. ზოგს ერთი ტალანტი მისცა, ზოგს სამი, ზოგს ხუთი. მაგრამ უნდა, وينს ამ ტალანტებს გამოიყენებს? ვისაც შეუძლია მის გამოყენება, ყველა დარგის პროფესიონალი ავტომატურად არის ის 엘იტა, რომელიც ქვეყნის ბედზე იღებს პასუხისგებლობას. არის ნიჭი, რომელსაც პოლიტიკოს მიანიჭა, არის ექსპერტული, არის მაორგანიზებელი, არის სტრატეგია, არის ტაქტიკოსი და ამათი ერთობლიობა ქმნის იმყარ ელიტას, რომელიც გადაწყვეტილებებს ღებულობდა. და მაინც საიდან დაწამოვიდეს ეს ხсна ეს 엘იტა, ქვემოდან თუ ზემოდან იქნება, რაღაცა გავიგუძებთ ერთ დღესაც და ერთ დღეს ეგავიგუძდებიან ადამიანები, ვინც იტყვიან, რომ აი მე ვარ მოსე, პირობითა და მე წავიყვან ამერს თავისუფლებისკენ. აკბული მის. აი, ერთ დღეში მოსი არჩდება. ეს ერთი მომენტი მეორე, აკ მოსეზე არ არის. მოსე ყავს საქართველოს ეკლესია, ისუნავებიებს დეფიციტი. ის უნავების დეფიციტია, რომელიც თავისთავად ზეაიღებს პასუხისგებლობას და იტყვის რომ ეს არის გასაკეთებელი. ეხლა ერთ რამ მინდა თუ გვაგერთი წუთი. აი საუბარია იმაზე ხშირად რომ აი თქვენ ბევრს გაიგებთ სხვა პოლიტიკური ჯგუფისაგან ხალხის დაკვეთა არის ეს. მარტივი შეკითხვა მაქვს თითოეულ მათგანს. მერაბ კოსტავას ვისგან კონდა შეკვეთა ციხეში რომ მიდიოდოთ? ვისგან კონდა ყოტიაფხას შეკვეთა რომ სასახრეტად მიდიოდა. ან დაუშვად ვისგან კონდა შეკვეცა ბეთანიელ მამეებს, მამა გაბრიელის გushi ხსენება იყო მისი. ორ მამა მამა გიორგი მიხეიცეს და მაისურას. აი სურაძეა. აი ვისგან იყო შეკვეცა? პირიქით. პირიქით. ეს საზოგადოების ძირითადი ნაწილი დასინოდა წემდა, შეურაცხყოფას აყენებდა ამ ადამიანებს. ამბროსი სასამართლოზე პამიძრობს და ლაყეკვერცხებს ესროდნენ. ეს იყო უმრავლესობა მოსახლეობის, ანუ ვაკ შეკვეთავზე არ არის საუბარი. შინაგანად შენ ვერ უნდა გაჩერდე. დიახ. შენ არ უნდა გაჩერდე და აი ასეთი ადამიანები, რომლებიც როგორც პოეტი როგძლოს, მუზა აქვს და იმანუდა ამოხეთქოს ლექსი. ასევე გამოჩდება ახალგაზრდების, ველგაზდები ერთობლიობა იმ ადამიანებისა და ჩვენ ერ ის პასუხისგებლობის აწრმული ხალხი უნდა გაერთიანდეს და შეכנס ის პოლიტიკური ზალა რომელიც გამარჯვებისკენ წაიყვანს. რა თქმა უნდა, უნდა ამოვიდეს ეს ინიციატივა. ბუნებრივია, ზემოდა ამოსულია მადლიგაგ და წოდრა მოქცა უბრალოდ. არა, არა, მაგას აღუშობს ზემოდა ზედაナციშ გულისობ იმ ზალებს რომლებიც დღეს არიან მართლობაში. არა, ჩვენ ერთი რამე არი, ფორმულა არი, ერთი ასეთი რომ ვინც მონაწილეობა მიიღო ქვეყნის მკრევაში, ის ამშენებლად არ გამოძგებავს. დიახ. აა კარგი კარგი ფორმულირება. ხო, ამიტომ პასუხიც გასაგებია. ხო, გასაგებია. ერთი და მეორე ახლა თუ კაცარძის მოხდება და რომელი სავლე პავლედიクセვა პირიქით მიესალმებით და თავშოთ ანანიას არაფელიარდაკია და არც გულიწკენია იმაზე რომ მისგან დაკადაგები პავლე უფრო დიდი მოღვაწე გახდა. ასე რომ არავის არ გვაწყინებდა ნეტავი მაგრამ როდესაც მეორძღეს გავომიწხადე პავლე და პავლეუბა არ გინდა და ის ტკვივილი არ გინდა იცანო, ну ასე არ იქნება და ამიტომ დიახ ყველამ თავის თავში და მოძებნოს ეს ენერგია და ძალა და ამ ნოტასაც დავასრულ ჩვენი გადაცემა. მაყურებელს შევასრულეთ კიდევ ერთ ინფორმაციას. აიხარ პირიქით, მადლობა, რომ იძლებთ საშუალებას აი ამ თემაზე ვისაუბროთ. შეიძლება ეს არ არის ერთმენტიც ყალია შეგვისხამს, კი გარვისროლია, ეთერში ვიღაც არ გავგილანძღავს. სკანდალია. სკანდალია. არ ყოფილია, მაგრამ მეწუნეთ, რომ ასეთი გადაცემები ჭირდება ქვეყანას, რომ ყველამ თავისი აზრი ჩვენ აღוניშნეთ, რომ დიდი ნახვევი როგორც თქვენ თორე, არ ნიშნავს აუცილებლად იმას, რომ ხარიხი არ. ესეც სიসুলელებს, მე თვითონ ეს ინტერნეტის ეპოქაში ისურელებს აქვს. ნანახვეbi ხო ნუ გაგიკვირდება ადამიანს. აი ხარ ეს გისურვებთ წარმატებებს. დიდი მადლობა. აა მაყურებელს შევახსენებ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო პარტია სახალხო სახალხო პარტიის თავმჯდომარე ბამკვა გიორგაძე გმართოთ რომ გვიყურებთ მომავალ შეხვედრამდე.